კრისტეს მიერო ძმანო და დანო მრავალგზის გამომეორდები და კлау მოგიწოდებთ გამოფხიზდეთ სანამ არ დაგვიანდა სანამ საშვილიშვილოდ დაwashავეთ დღეს თუ არ შევჭрдით ხვალ ფასი გვექნება გადასახდელი ძვირი ფასი არარეთ გზის მოახტინა ეგრეთ წოდებულ მოორგანიზაცია ევროკავშირმა და არა ზოგადად ევროპის ნახევარ კონტინენტის სუვერენულ მომრავალсахო vănmerებმა valdebulebebis donoze deklarireba რომ ეს ორგანიზაცია სოდომ გომორი საპოლოგეტია ევროპა და ორგანიზაცია ევროკავშირი რომელიც ევროპის ქვეყნებს ძაფებით მართავს სხვადასხვა ცნება ფასეულობე ბია სამzufხაროთ ქართული ოცნების მიერ ორგანიზაცია ევროკავშირთან დადებულ იქნა საგანგაშო ეგრეთ წოდებული ასოცირების ხელშეკრულება პოლიტიკურ დოგმატური წერილობითი შეთანხმება რომელშიც შეინარსობრივად გამოყენopti ors <muchos> რომლებიც საქართველოს უზნლურმა ხელისუფლებამ დაა კანონა პირველი კონსტიტუციის 78 მუხლი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაცია სადაც წერია კონსტიტუციური ორგანოებმა თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებში მიიღონ ყველა ზომა ყველა ზომა ევროპის კავშირსა და ევროკავშირსა და ჩრდილოატლანტიკურ ხალხშეკრულების ორგანიზაციაში ნატო საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად და მეორე ანტიდისკრიმინაციული კანონი რომელიც მიუხედავად უკვე სექსუალური სოდომელების საჯაროების შევიწროება дискრიმინაციის ფორმად ითლება ანუ ქვეყნის სოდომიზაცია კანონიკურ სამართლებრივ ჩარჩოებში ჩაჯდა. დამას უბადლოდიცავს საქართველოს სახელმწიფო. საქართველოს ყოველთვის ქონდა და აქვს და მომავალშიც უნდა ქონდეს ევროპის ქვეყნებთან ჭირდო ურთიერთობები. უნდა დატარდებოდეს გაцვლთი კულტურული და ეკონომიკური ღონისძიებები. საუკუნების განმავლობაში როგორც ევროპამ გაამდიტრა საქართველო, ასევე პირიქით საქართველოსმა დიდად გაამდიტრა ევროპა. ევროპის ქვეყნებიდან სიკეთეები გადმოგვიტანია და უნდა გადმოვიტანოთ. ოღონდ წმინდა ილია მარცლისეული პრიнциპით. უცხო ქვეყნიდან სანამ საქართველოში რამე მოიტან საგვართან გაჭერე ღვარძლი ხორბლისგან განაცალკევე ღვარძლი იქვე დატოვე და ხორბალი შემოიტანეო აი უცხო ქვეყნებიდან ურთიერთობების ფუნდამენტური პარადიგმა და უალტერნატივო პრინციპი მაგრამ დავუკვირდეთ რას ემსახურება ორგანიზაცია ევროკავშირი დღეს. მას საფუძველშივე დაამსხრია ევროპის ადამიანურ ძneoბრივი ღირებულებები, ადამიანის უფლებებისა და სიტყვის თავისუფლების ლოზუნგებით. დააკვირდით დღემandel ევროპას ქვეყნებმა დაკარგეს სუვერენიტეტი და უპირობოდ საფეხზე ხტომით ემსახურებიან ერთ ბატონს, რომელიც ძირძველ ევროპელებს ორგანიზაციის სახით მოევლინა და სახელდებით ევროკავშირი ვიცნობთ. ჩვენ განათლებული და თავისუფალი ერი ვართ. ჩვენ გაგვაჩნია ღირსება და გვინდა თავისუფალ ევროპასთან ღირსეული ურთიერთობა, თანასწोर უფლებიანი ობს პრინციპით. აღნიშნულთან დაკავშირებით გამოვთქავ ჩემს გულისტკივილს ზოგიერთი სასულიერო პირისადმი. ძმანო და დანო, გთხოვთ გაერკვიეთ საკითხში და გაიაზრეთ, ნუ შეგყავთ მრევლი და საზოგადოება შეცდომაში. ჩვენ სასულიერო პირების სიጥყვას დიდი ძალა აქვს და ეს არაა იმიტომ, რომ ჩვენი დამსახურებაა, არა, არამედ იმიტომ, რომ ჩვენსს 2000 წლის ავტორიტეტი გააჩნია. იყავით ობიექტურები და რაც თავარია კომპეტენტურები. ასევე ყველა სასულიერო პირი, პირები და საქართველოს სასულიერო ნომენკლატურის ოფიციალური და არაფოფიციალური კონგო რატე რომელიც არამს თუ ხმამაღლა არამხელს ეგრეთ წოდებული ევროკავშირის სოდომიტურ პრიორიტეტებს როგორც ღრმისთვის საძაგელს და საფრთხონების უკიდურესი ძინააღდეგობის ორგანიზებულ ფრონტს არამედ თუნდაც დუმილს გამოხატავს gaurkvel პოზიციას ცილ სიყრის იუდასთან და ზავსდებს ეშმაკთან ამასთან გუპავს მრავალ სამრევლოს სულს ჩვენ უნდა ვამხილოთ ან იმხილებით მოგმართავთ ხოვნით იმ სასულიერო პირებს ვისაც ზემდგომის სასულიერო იერარქიის სახelit მოუწოდებენ სულიერის სოდომისა ევროკავშირისა და მათი идеოლოგიზმ кадаგებელთა წინააღმდეგ მოკმედების პიროტყი პოზიციისკენ ქრისტეს სახelit და საუფლო სინდისით ვიმოქმედოთ და უფალი გვაკურთხებს მშვიდობით პატريس სემიტა და ქრისტეს მეერის სიყვარულით მამა ბასილი ახვლედიანი